ინგმარ ბერგმანის 1957 წლის ფილმის სათაური შვედურიდან სიტყვა სიტყვით ველური მარწყვის მდელოდ ითარგმნება. თუმცა არსებობს ამ სიტყვის იდიომატური მნიშვნელობაც, რომელიც ფილმის შინაარს უფრო ესადაგება. შვედურში ეს სიტყვა მივიწყებულ ადგილთან ასოცირდება, ადგილთან, რომელიც პირად და სენტიმენტალურ დატვირთვას ატარებს. ფილმში მთავარ როლს ლეგენდარული შვედი რეჟისორი და მსახიობი ვიქტორ ჰესტრომი ასრულებს. ასაკოვანი ჰესტრომისთვის, რომლის ფილმებმაც ბერგმანზე დიდი გავლენა იქონიეს, ეს უკანასკნელი როლი აღმოჩნდა. მარწყვის მდელო ხანში შესული ექიმის, ისაკ ბიორგის შესახებ მოგვითხრობს, რომელიც ლუნდის უნივერსიტეტში მიემგზავრება. აქ მას 50 წლიანი წარმატებული კარიერის აღსანიშნავად საპატიო ჯილდო უნდა გადასცენ. გამგზავრებამდე ფილმის დასაწყისში უცნაური სიზმრის მომსწრენი ხვდებით. ისაკის სურიალისტურ სიზმარში დაცარიელებულ ქალაქს ხედავთ, სადაც საათს არ აქვს ისრები და ერთადერთი გამვლელი უსახოა. აქ ისრების არარსებობა დროის პირობითობის და სიცოცხლის წარმავლობის სიმბოლოა. მოგვიანებით, როდესაც ისაკი ლუნდისკენ თავის რძალთან ერთად მანქანით მიემგზავრება, საკუთარი ცხოვრებიდან ათწლეულების წინ მომხდარ ამბებს დეტალებში იხსენებს. მისი მოგონებები არაშორეულ, არამედ თითქოს სულ ცოტა ხნის წინ მომხდარი შთაბეჭდილებას ტოვებენ. ამრიგად, მიუხედავად იმისა, რომ მან ხანგრძლივი ცხოვრება განვლო, მისთვის დრო თითქოს გაჩერდა და წლებმა სიყმაწვილის მოგონებებს ვერაფერი დააკლო. სიზმარში საინტერესოა ასევე ცარიელი ქუჩების და უსახო ადამიანის სიმბოლოც. ეს მინიშნებაა ფილმის დასაწყისშივე ისაკის მიერ გაშხრებულ გადაწყვეტილებაზე, შეეზღუდა ურთიერთობა სხვა ადამიანებთან. ამრიგად, ისაკი ცხოვრებისეული გამოცდილების მიუხედავად გაუცხოვებულია და არ ესმის სხვა ადამიანების. საკუთარი ცხოვრების გადაფასებას ჰესტრომის პერსონაჟი ლუნჩი მგზავრობისას იწყებს. როგორც უკვე აღინიშნა, ბერგმანზე დიდი გავლენა ჰესტრომის ფილმებმა იქონიეს. ეს გავლენა შთაგონების წყარო გახდა კადრისთვის სიზმარში ეტლის და კუბოს ეპიზოდით. ბერგანი ქმნის ალუზიას ჰესტრომის ფილმზე მოჩვენება ეტლი, რომელიც შვედური კინემატოგრაფიის ისტორიაში დღემდე ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან და მნიშვნელოვან ნამუშევრად ითვლება. ეტლიდან კუბო ვარდება, რომელშიც თავად ჰესტრომი წევს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ მარწყვის მდელოების მსგავსად ფილმში მოჩვენება ეტლი ცენტრალურ თემას განვლილი ცხოვრების გადაფასება წარმოადგენს. ისაკი მგზავრობისას კიდევ არაერთ უცნაურ სიზმარს ხედავს, რაც განვლილი ცხოვრების და შეხედულებების გადაფასებაში ეხმარება. ამაში მას შემთხვევით თანამგზავრებიც ეხმარებიან. მაგალითისათვის ცოლქმარში, რომლებსაც ისაკი და მისი რძალი ავტოსაგზაო შემთხვევის შემდეგ აიყვანენ, ის საკუთარ წარსულ ცოლქმრულ არც თუ ისე ბედნიერ ურთიერთობას ხედავს. ასევე შემთხვევით თანამგზავრები, სამი ახალგაზრდა, რომლებიც იტალიაში მიემგზავრებიან, ისაკს თავის ახალგაზრდობას და პირველ სიყვარულს ახსენებენ. ფილმის დასასრულს მთავარ პერსონაჟს სინანულის განცდა და ცხოვრებაში შესწორებების შეტანის სურვილი უჩნდება. თუმცა მისი მცდელობა ამაოა. მაშინ როდესაც ის საკუთარ მსახურთან, აგდასთან ურთიერთობის დათმობას ცდილობს, აგდა ეკითხება, თუ რა დაემართა ისაკს. იგივე ხდება ისაკის და მისი შვილის, ევალდის ურთიერთობის შემთხვევაში. მაშინ როდესაც ვიქტორ ჰესტრომის პერსონაჟი მისი შვილისთვის ვალის ჩამოწერას ფიქრობს, ევალდი მას არც კი უსმენს და ეუბნება, რომ ფულს დროულად დაუბრუნებს. საინტერესოა, რომ ისაკს მეტწილად უცხო ადამიანები აფასებენ. ამას მაგალითად აქ, ბენზინგასამართ სადგურზე ვხედავთ, სადაც მას საწვავის ფულს არ ართმევენ და ახსენებენ, თუ რა კარგი საქმეები აქვს გაკეთებული აქაური მაცხოვრებლებისთვის. თუმცა უცხო ადამიანებისგან განსხვავებით, ახლობლებთან მას ცივი ურთიერთობა აქვს. აქ და ცევალდის და სხვებიც მასში ხშირად ეგოისტს ხედავენ. ამას მას პირდაპირ საკუთარი რძალი, მარიანი ეუბნება. ადამიანს სიცოცხლე მხოლოდ ერთხელ ეძლევა, მისი დაწერა ყოველ ადამიანს მხოლოდ ერთი ცდით შეუძლია და ამიტომ მაშინ, როდესაც ისაკი ამოცმულობის შეცვლას ცდილობს, მას არაფერი გამოსდის. ისაკის კოშმარი იმაში მდგომარეობს, რომ მელანი, რომლითაც ის საკუთარ ცხოვრებას წერდა, დიდი ხნის დაცლილია. უშუალო დაჯილდოებას ფილმში უმნიშვნელო როლი ეთმობა. ეს მცირე და ეპიზოდური სცენაა. და თუ მარწყვის მდელოების დასაწყისში ისაკის ფრაზას გავიხსენებთ, სადაც ის ამბობს, რომ მისთვის ჯილდო იდიოტობაში უნდა მიეცათ, ცხადი ხდება, რომ პროფესიული მიღწევების მიუხედავად, ისაკი ვერაფრით მიხვდა, თუ როგორ ეცხოვრა ისე, რომ ცხოვრების მიწრულ სინანულის გზნობა არ გასჩენოდა. ისევე როგორც ნებისმიერ საავტორო ნამუშევარში, მარწყვის მდელოებშიც ბერგმანის პირადი განცდები და შიშები იგრძნობა. მართალია, ის თავის ყველაზე მძიმე და პესიმისტურ ფილმებს გაცილებით მოგვიანებით გადაიღებს, 38 წლის ასაკში გადაღებულ მარწყვის მდელოებში უკვე იგრძნობოდა, რომ მარტოობა, სიკვდილი და გაუცხოვების შიში ბერგმანის ფილმებში ცენტრალურ ადგილს დაიკავებდა.